არის ქართველი მოჭიდავე სახელი, ანუ ყაზარაშვილის სახელობის ტურნირი ბატონი თემურის. დიდი ხანია ტარდება ეს ტურნირი. კარგია ეს, რომ არა მარტო ქართველები, არამედ მსოფლიო ძალიან ბევრი ქვეყნიდან მონაწილეობენ ამ ტურნირში. მე წარმატებას ვუსურვებ ქართველ მოჭიდავეებს და გარდა ამისა გამიხარდა ის მომენტიც, რომ ხვალიდან ბატონი თემური მიემგზავრება რიოში და იქნება მსაჯი და საქართველოს სახელით, ანუ საკმაოდ კარგი მომენტია იმ მსაჯებს ამ ოლიმპიადაზე, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანია. მე კიდევ ერთხელ მიულოცავ მას ზოგადად დღევანდელ დღეს. ჩემთვის და ჩემი ქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პირველ რიგში, რომ აქ ჩამოდიან სხვადასხვა ქვეყნის მოჭიდავეები. ამ ტურნირზე იზრდებიან მომავალი მსოფლიოს ჩემპიონები. რაც შეეხება იმას, რომ რას ნიშნავს ჩემთვის, ეს პირადად ჩემთვის არის დაფასება იმ ჩემი წვლილისა, რაც შევიტანე ქართული ჭიდაობის განვითარებაში. მე-19 ტურნირის პირობებში ჩვენთან საქართველოში არა მარტო ქართველები და არა მარტო დავუშვათ აზერბაიჯანი, სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები არიან, მათ შორის ყაზახეთი, მათ შორის ირანი და ასე შემდეგ, რუსეთი, საქართველო, აზერბაიჯანი და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე ულოცავ ყველას, მათ შორის მთლიანად საქართველოს და რუსთავს, მსგავსი ტურნირები აუცილებელია, რომ მომავალი თაობა იყოს ჯანსაღი და წარმატებული.